ნექსი არის თქვია ასტრალი და არის უბრალოდ ციკლთან. ანუ ამ ნექსს ასტრალი უნდა თქვია, რომ სხვადასხვა სიტუაცია, ანუ ერთი სტროფი სხვა სიტუაცია, მეორე სტროფი სხვა სიტუაცია. საბოლოოდ ასტრალი გამოვიდა. ყელის კუნთები დაჭიმული, როგორც არასდროს. სხეულის მიღმა ამოუცნობ არსებებს ხედავ. დედამიწაზე შემოვლებულ ზეცის ხარა ჩოსმერთი უფლებით მიუყვება სართულის ზედა. სველია სახლი, ნახანია გაუცდა ჭერი. წვიმის სეზონი გაგრძელდება ახლა უწყვეტად. გაგერდინება, როცა გეტყვი, რომ აღარ გერ და თავდახრილი მიეთხოვები სიჩუმის სვეტებს. ძილის წინ ფიქრობ, წინამამის სიზმრების მიღმა. თუ ჯვარედინზე სადმე ასტრალში, ჩემი თვალები უღმერთობის ჩვეულის სტიგმა მომისაჯეს და გოლგოთამდე უნდა ვატარო. სუნთქავდა სახლი, ჩარჩენილი მთების მხარეში. ქანიან დილას ჩავრაზავდი ხოლმე დარაბებს. მივაშურებდი მკვდროებას შემენ კლავების, ვიდრე დღეები ამით სითბოს გამოსწავალდნენ. ახლა საათზე დრო მოძრაობს ისტერიულად. ღმერთი გაჩერდა, მე ვიმეზა, მაგრამ ვერ უბედა. სხეულში მტეხავს სიცხიანი ისტერიები. ნალექა თვითონ ჩაუდე, სართული მიხვდა.